თეთრი მდინარე ამ სახელწოდებით გორის ხელოვნების სახლში ზურა აფხაზის მულტიმედია გამოფენა მოეწყობა. ღონისძიება 6 აპრილს 18 საათზე გაიხსნება და 5 მაისის ჩათვლით გაგრძელდება. ორგანიზატორების ინფორმაციით გამოფენა აერთიანებს როგორც სივრცეში გაშლილ სკულპტურულ ობიექტებს, ასევე აუდიო და ვიდეო ნამუშევრებს, რომელიც უნიკალური მოგზაურობის შესაძლებლობას გვაძლევს. Გამოფენა გაიხსნება 6 აპრილს 6 საათზე, გაგრძელდება 5 მაისის ჩათვლით. დასწრება თავისუფალი არის და ნებისმიერ მსურველს შეუძლია რომ მოვიდეს ჩვენთან და ნახოს ეს გამოფენა. უშუალოდ გამოფენის პროცესში შეხვდებით. გამოფენა იქნება მულტიმედიური და იქნება პერფორმანსი, ვიდეო არტი და ასევე ინსტალაციები. იქნება აი ეს ობიექტები ობიექტების გაშენებული კარავანი, ასე ვთქვათ, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. ხო და იქნება პერფორმანსი. აი გახსნაზე იქნება რაღაცა პატარა პერფორმანსი. პატარა თუ დიდი, მაგრამ ჩაწერილი აი ამ კარავანში, ასე ვთქვათ და ვფიქრობ საინტერესო გამო